დაპირისპირება უფლებადამცველებს შორის. Ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის თავმჯდომარე თადარიგის სამხედრო ოფიცერს დავით ნემსაძეს უპირისპირდება. კობაიძე ნემსაძეს თავდაცვის სამინისტროში მომუშავე ადამიანებისადმი მიზანმიმართულ პროვოკაციაში ადანაშაულებს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ток-შოუ დღის თემას, მე ჟურნალისტი ანი კეცბაია ვარ. Დაპირისპირება უფლებადამცველებს შორის ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის თავმჯდომარე თავდაცვის სამინისტროს თადარიგის ოფიცერს უცხებაში მომუშავე ადამიანებისადმი მიზანმიმართულ პროვოკაციაში ადანაშაულებს. რატომ მიიჩნევს კობაიძე, რომ გარკვეული ჯგუფი დესტრუქციული ქმედებით სახელმწიფოს იმიჯის შელახვას ცდილობს და რაში ადანაშაულებს ის თავდაცვის სამინისტროს თადარიგის ოფიცერ დავით ნემსაძეს? ნემსაძე კობაიძის ბრალდებებს უარყოფს და ამბობს, რომ მისთვის გაუგებარია, რატომ ლობირებს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი სახელმწიფო უწყებას. რა არგუმენტები აქვს ნემსაძეს კობაიძის განცხადების წინააღმდეგ? დღის თემაში ერთმანეთის პირისპირ უფლებადამცველები ალექსანდრე კობაიძე და დავით ნემსაძე. ალექსანდრე კობაიძე დავით ნემსაძეს გონიერების გამოჩენისკენ მოუწოდებს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი სახელმწიფოს მსგავს ქმედებებზე რეაგირებას თხოვს. ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის თავმჯდომარის მიერ გაკეთებულ განცხადების ბრალდების ადრესატმა უპასუხა. თავდაცვის სამინისტროს თადარიგის ოფიცრის დავით ნემსაძის ალექსანდრე კობაიძის პოზიცია გაუგებარია. იქიდან გამომდინარე, რომ მისთვის უცნობია, რა შეხება აქვს კობაიძეს სამხედრო სფეროსთან. კიდევ რა ბრალდებებს უყენებენ ერთმანეთს უფლებადამცველი დავით ნემსაძე და ალექსანდრე კობაიძე? ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან. მადლობა ბატონებო, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. პირველ რიგში კითხვით ალექსანდრე კობაიძესთან გადავალ, რა ბრალდებები გაქვთ დავით ნემსაძის წინააღმდეგ? თქვენ დღეს ის და ადანაშაულეთ მიზანმიმართულ პროვოკაციაში თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლების მიმართ. დიახ, მოგესალმები, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელ და მაყურებელ საზოგადოებას. რა თქმა უნდა, აღნიშნული საკითხი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც თავდაცვის სამინისტროს ეხება. უბრალოდ აქ არის საუბარი, რომ არ შეიძლება ჩემი კოლეგები, უფლებადამცველები, რომლებიც ამ სფეროში ვართ, რომ საუბრობდნენ პერსონალიზაციაზე, ანუ პერსონიფიცირება მოახდინონ ადამიანების და შესაბამისად ეს ადამიანები მოიხსენიონ როგორც უღის ადამიანებად, როგორც მაგალითად გამყიდველ ადამიანებად და არაპროფესიონალებად, როდესაც ეს ადამიანები მთელი ცხოვრება ცდილობდნენ და ცდილობენ, რომ ჩვენი ქვეყანა როგორმე იყოს დამოუკიდებელი და აი ამ დამოუკიდებლობაში გარკვეული როლი აქვს შეტანილი, თუ არ ვიტყვით, რომ ძალიან დიდი როლი აქვს შეტანილი. ამიტომ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის როგორც უფლებადამცველის ეს მიუღებელია და ყოვლად წარმოუდგენელია, როდესაც ჩემი კოლეგები, ვინც არ უნდა იყვნენ, მე არის ბატონს და ასევე კიდე სხვები არიან, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ვინც არ უნდა იყოს, ჩემთვის ყოველად მიუღებელია, რომ ადამიანები ახდენენ დისკრედიტაციას ჩვენი იქ მომუშავე ადამიანების, რომლებიც კონკრეტულად რომელ სამინისტროს მუნდირს იცავენ. აქ არიან ადამიანები, სხვადასხვა ადამიანები, ერთ-ერთი ადამიანი გახლავთ, ქალბატონი თამარ კიკნაძე, რომელიც წლების განმავლობაში აღნიშნული პიროვნება ემსახურება საქართველოს, ემსახურება თავდაცვას და მთელი ცხოვრება ანუ თავდაცვაში, ესე ვთქვათ, იქ ანუ იმით სულგმულობს, დედამისი ასევე ისაც ანუ სამწუხარო ფაქტია, მაგრამ მას ყავს გარდაცვლილი ძმა და ნუ დედა, თქმა უნდა, შვილი, რომელიც გმირი არის აბსოლუტურად. ეს ალბათ ბატონის დამეთახმება ამაში და აქედან გამომდინარე აი ამ ადამიანების ანუ ღირსების შელახვა მიდის და ეს ყოვლად წარმოუდგენელია ჩემთვის და ამას მე პირადად ჩემთვის ესეთი რაღაცა ამ ძალიან ბევრი გვყავს ჩვენ თავდაცვის სამინისტრო გაკრიტიკებული, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ რამდენჯერაც ჩვენ თავდაცვის სამინისტრო გავაკრიტიკეთ, ყოველთვის ყოფილვართ არგუმენტირებულად, ანუ გავკრიტიკებია. თუმცა ეს ეხლა პერსონიფიცირება, ეს უკვე არ ემსახურება იმას, რომ მაგალითად რაიმე საქმიან ურთიერთობაში იყოს რაღაც არგუმენტირებული საუბარი. აქ მიდის ჩემი ეს მოსაზრებაა, რომ წმინდა წლის მიდის თავდაცვის სამინისტროზე საინფორმაციო ხასიათის, ესე ვთქვათ, თავდასხმა, რომ როგორმე თავდაცვის სამინისტროში შეიქმნას იმიჯი, რომ იქ მუშაობენ ადამიანები, რომლებიც არ ემსახურებიან სახელმწიფო ინტერესებს და მხოლოდ და მხოლოდ ეს ადამიანები ემსახურებია, შესაძლებელია სხვა ჩვენს სამეზობლო მაგალითად ქვეყნების ინტერესებს ასრულებენ და ასე შემდეგ, რომელიც არაერთი აზრი მაქვს მოსმენილი, რომ თუმდაც ნუ ჩვენი ქვეყანა იქით მიდის და რომ ასე შემდეგ ვერ არაგებს ურთიერთობებს მეზობლებთან და ამ პირიქით ჩუმად ალაგებს და ასე შემდეგ. ეს
ესეთი მოქმედებები და ესეთი რიტორიკა, ჩემის აზრით, ეს არის მინდაწყლის ანტიქართული და შესაბამისად ანტიერონული რიტორიკა, რომელსაც ჩემთვის მიუღებელი. გასაგებია, სანამ კიდევ კონკრეტულ ფაქტებზე ვისაუბრებთ, დავით ნემსაძის მიერ გაკეთებული, რომელმაც თქვენი ასეთი რეაქცია გამოიწვია, ბატონ დავითს ვკითხოთ, რა პასუხი გაქვთ ალექსანდრე კობაიძის ბრალდებებზე? ბატონ ალექსანდრეს მე პირადად არ ვიცნობ, თუმცა ჩემთვის მიუღებელია მისი განცხადება, იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს პიროვნება ძალიან შორს დგას თვითონ თავდაცვის სამინისტროს სპეციფიკისგან, როცა ის საუბრობს ღირსებაზე. აი მე მაქვს ასეულობით ვეტერანის და სამხედრო მოსამსახურის მომართული განცხადება, რომლის წაკითხვაც უბრალოდ შეკის მომრველია. რაც შეეხება დანარჩენს, გადაეცით ბატონ ალექსანდრეს და ანახეთ. აი ეს არის ზუსტად ის ბლანკი, რითიც აიძულებდნენ სამხედრო მოსამსახურეებს ხელი მოეწერათ და წასულიყვნენ თავდაცვის სამინისტროდან. რაც შეეხება დანარჩენს, რამდენად სწორად არის ბლანკის შედგენილი, რა თქმა უნდა, ის არ არის სწორად შედგენილი. ბლანკის არსებობა თვითონ მიანიშნებს იმაზე, რომ ხდებოდა მასიური სახით. რაც შეეხება დამსახურებებს, პირადი შემადგენლობა, რომელიც დათხოვნილია შეიარაღებული ძალებიდან, მათ აქვთ უცხებრივი ჯილდოები, სახელმწიფო ჯილდოები, ჯილდოები საბრძოლო დამსახურებებისთვის, რა მათი ღირსება არ არის, მაშინ უნდა დაიცვას მათი ღირსება. მე ვიტყვი ასე. რაც შეეხება დანარჩენს, მე მინდა ვკითხო ბატონ ალექსანდრეს, უბრალოდ ის ცნობისთვის, სად მუშაობს მისი მეუღლე, ჩვენ გვაინტერესებს, როგორც საზოგადოებას, უბრალოდ გვაინტერესებს. და რა მემორანდუმი ჰქონდა მას ვეტერანთან დეპარტამენტთან, თუ იყო ესეთი შემთხვევა ბატონ ალექსანდრე. რაც შეეხება დანარჩენს, კვენჯა ინფორმაციას ხო? ერთი წუთით თუ შეიძლება. მე მაქვს დასმის უფლება, ერთი წუთით. მე ვიცი რომ ვეტერანთა დეპარტამენტში მუშაობს თქვენი მეუღლე, არა? როგორც ვიცი. დაამთავრე და გეტყვით, სად მუშაობს? რა თქმა უნდა, უბრალოდ ბოლომდე მივალ. რა შეეხება არგუმენტებს, რომელსაც თქვენ ამბობთ, რომ თითქოს არ არსებობს. ეს არის ჯარისკაცის დაწერილი განცხადება სამხედრო ომბუდსმენის სახელზე. თქვენ გადაიკითხეთ, რამდენად შოკის მომგვრელი არის მაშინ მოყვანილი ფაქტები. ოფიცერი, მე ჩემ ქვეყანას მივეცი ორჯერ ფიცი. ერთხელ როგორც რიგით, მეორეთ როგორც ოფიცერმა. მე ვალდებული ვარ ყოველას ღირსების ადარაჯოზე თავდგე ბატონო ალექსანდრე. არანაირ ბატალიაში თქვენთან მონაწილეობის მიღება არ მსურს, მითუმეტეს ნებისმიერ დუელში ვფიქრობ, რომ უბრალოდ დიდი უპირატესობა მექნება. გავაგრძელებ საუბარს. იმედია თქვენ მე ამის დროს მომცემთ. თუ შეიძლება მეც რომ ათქვევინ, კი დავთვალოთ. უპასუხეთ. აა, უბრალოდ აქ ხა, ნუ კარგია ეს ჰიპერბოლას უფრო აქ ადგილი, ვიდრე არგუმენტირებული საუბარი. ეს არის ჰიპერბოლა. ხა, მომისმენთ, ხა, სწორედ გამიგეთ. ჯარისკაცი, რომელსაც შეეხება ფიზიკურად სიბილამდე მიხარ. ეცა, მე გეუნებით აქ თქვენ თემატურად. ეხლა ყურეთ, მე მოვედი აქ თემატურად საუბროთ. და თქვენ საუბროთ ჩემი ოჯახური მდგომარეობას იქით. არა, უბრალოდ გვაინტერესებს. ხა, ოჯახური მდგომარეობა თუ გადავალ, მაშინ მომისმენთ თქვენ რატო ხარ დათხოვნილი, როდის მუშაობდით, სად მუშაობდით და რატომ დაგითხოვეს, რატო ეხლა აკეთებთ ასეთ განცხადებას, მაშინ რატო ამაზე საუბრობ, მაშინ და ამიტომ ერთი წამი თუ ესეთი საუბარი გინდათ რომ ვისაუბროთ პერსონის ფიგურა მოხდეთ, პრობლემა არ არის და თუ ჩემი მეუღლის საკითხი გაინტერესებს ბატონო ალექსანდრე, შესაძლოა მემორანდუმის შესახებ რა თქმა უნდა ჩვენ შორის არსებობს ვეტერანთა არსებობს დია ვეტერანთა სამსახურის შესახებ, რომელიც ვეტერანები მოგმართონ ეგ საბუთები, რაც თქვენ გაქვთ, მე არ ვიცი რა საბუთებია, მაგრამ მაგაზე 100-ით მეტი საბუთები გვაქვს, რომელიც ძალიან კარგია. მე ხმარებით შესაბამისად ვეტერანებს, მე შესაძლებელია ჩვენ არ ქონია ურთიერთობა, მაგრამ ფაქტია, რომ შეგიძლიათ თქვენ მიხვიდეთ, გაინტერესდეთ და გაიკითხოთ, რომ შეძლებს და გوارოთ, შეძლებს და გوارათ, უანგაროთ, ცდილობთ, რომ ვეტერანებს დავეხმაროთ, იქიდან გამომდინარე, რომ მათ არ აქვთ, მაგალითად, სასამართლოს მიმართოთ იმის საშუალება, მათ არ აქვთ იმის საშუალება, რომ ადმინისტრაციულ ორგანოებთან აღიურად ახდეს ჩვენი ორგანიზაცია აი ამ ხარჯზე. ძალიან სასიამოვნოა, რომ ორი ამდენი კიდევ ისში მაქვს. ხო, ძალიან სასიამოვნოა და ეხლა თქვენ ისე ანუ ისე ცდილობთ, რომ წარმოაჩინოთ, რომ მე ვარ რაიმე სახი დაინტერესებული. არა, წარმოჩენა არაფერი არ არის, დიალოგია და უნდა გაიყოს ჭეშმარიტება. რა თქმა უნდა, ჩემი მთავარი პრიორიტეტი ყოველთვის არის, რომ ვემსახურო ჩემს მოსახლეობას, რომელსაც უჭირს, ან რომელსაც არ უჭირს, მაგრამ რაიმე სახით ჩემი გამოცდილება რა სფეროშიც მაქვს, ან არამაგდა ის თვის, რომ მე დავჭირდები და მე ამის დახმარება შე. თავდაცვის სამინისტროს სფეროში თქვენ გამოცდილება გააქვთ, თქვენ კომპეტენცია გააქვთ. დაუნთავ და გეტყვით, უყურეთ, მე რისი გამოცდილებას მაქვს, აუცილებლად შესაბამისად მე ყოველთვის ვეხმარები და ყოველთვის დავეხმარებით. ეს თქვენი პოზიციაა, შეიძლება რომ ფიქრობთ, რომ ეხლა მე რახან მემორანდუმი მაქვს ვეტერანების სამსახურთან, რაიმე სახით დაკავშირებული ვიყო თავდაცვის სამინისტროს. ნუ რასაკაცრავად, ეს არ არის რეალურად. მე უბრალოდ ყოველთვის ვარჩევ, სად არის ჭეშმარიტება, სიმართლე და სად არის. ეს ჩემი პოზიციაა და ამას გიფიქსირებთ. რაც შეეხება გამოცდილებას, რომელსაც თქვენ მზადებთ. დიახ, მე მაქვს გამოცდილება, მაგალითად რა სფეროში? მე მაქვს გამოცდილება განათლების მიმართულებით, მაქვს იურიდიულ საკითხში მიმართულება და სოციალურ საკითხებში. ჩამოთვლით. ეხლა რას გულისხმობ ამას? მე თუ თქვენ მაგალითად იმას გულისხმობთ, რომ
სადმე გიბრძოლია და ესე რაც არსად არ მიბრძოლია. სამხედრო სავალდებულო მოგიხდია. ხო და მაგას გეუბნებით. არსად არ მომიხდია. ხვალო დასჭირდეს ქვეყანას ერთი შეერაღებული ავტომატიანი კაცი, თქვენ იცით ავტომატის ხმარება. მომისმინეთ ავტომატის ხმარებაც ვიცი და თუ ჩემს ქვეყანას დაჭირდა ყველაფრის ხმარება ვიცი, ასე რომ მაგაზე მე მგონი საკამათოდ ეხა ეს კამათის ცალკე საკითხია. არა, რა ესეც პროფესიონალიზმი. პროფესიონალიზმი თემა ავტომატის არეხება. ეხა ესება საუბარი გვაქვს შეგნებულად თავდაცვის სამინისტრო. მithumetes თქვენ ხართ გამოცდილი ამ სფეროში, როგორც თქვენ ძანებთ და ღირსება აი აქ მელაპარაკებით რომ წარმოაჩინოთ რომ დუელის დახლო დუელის ღირსიც არ გავთ. თუ თქვენ ამდენი გამოცდილება გაქვთ, თუ თქვენ ამდენი შეიძლება როგორ კადრულობთ და ქალბატონს როგორ აყენებთ შეურაცხყოფას, რომელიც თუ შეიძლება დაძევით ამის ფაქტს, რომელიც ვისაყენებთ, რომელიც მუშაობს თავდაცვის სამინისტროში. ხილათ იყავით ბატონო ალექსანდრე, როდესაც ძალიან ხო შეფარები. მაშინ არავინ არ გემოგებს შეურაცხყოფას. ფაქტი დადებით ამის. თუ შეიძლება გვანახეთ შვილკვდრა დედას შეურაცხყოფას მაშინ. ამაზე მიპასუხა. ბატონო ალექსანდრე, მე რატო აყენეთ ასეთ ადამიანებს შეურაცხყოფას? იმის რატო ლახავთ ამ ადამიანებს, რომლებიც თელი ცხოვრება მუშაობენ და დიახაც ღირსეული ადამიანები არიან? ამაზე რატო არ ფიქრობთ ალექსანდრე? ბატონო ალექსანდრე, ძალიან გთხოვთ, თუ შეიძლება დავაცოდოთ ერთმანეთს საუბარი, იმიტომ ესე ვერ ჩამოვყალიბდები. არავინ არავის შეურაცხყოფას არ აყენებს. თავდაცვის სამინისტროს კრიტიკა, თუ ეს ვინმეს მიაჩნია პირად შეურაცხყოფა, ეს უკვე უცხებრივი პრობლემაა, რომელსაც სამწუხაროდ პროფესიონალები როგორც ჩანს, რომ ვერ ართმევენ თავს, რომ სიტუაცია დაალაგონ. იმიტომ რომ ოდესაც ხდება ათეულობით წლებით მომზადებული მფრინავების სახლში გაშვება, ეს უბრალოდ არის ვიღაც პროფესიონალების და იმ ოქროს ფონდის გადინება შეერაღებული ძალები და რაც შეიძლება გარდაცვლილებს ჯობია დაინტერესებთ თქვენ მზია მელაძის. ეს არის ქალბატონი, რომელმაც მისი ერთადერთი სპეცნაზელი შვილი სამხედრო მივლინების დროს დაკარგა და თავდაცვის სამინისტრო ყველანაირი მიმართულებით აიგნორებს. ზუსტად ეს არის შეურაცხყოფა, მეტი არაფერი არ არის. დანარჩენს მე ჩაუღრმავდები უბრალოდ ბატონო ალექსანდრე, ერთ რაღაცას გეტყვით ხოლოდ, იმიტომ რომ მე როდესაც ვეხები თავდაცვის სამინისტროს, ეს ჩემი კრიტიკა არასდროს არ არის არგუმენტაციას მოკლებული. არის ხალხი, არის კატეგორია, რომელიც დაპანგურებული იქნება შეარაღებული ძალებიდან. მე დღეს მინდა გთხოვთ, თუნდაც 2008 წლის ომის მონაწილეები, ეს არის ვიცეპოლკოვნიკი გაიოზ მოსეშვილი და ეს არის მაიორი ხუჩა ლეკვეიშვილი. ძალიან გთხოვთ, უბრალოდ თუ დროს არ წაგართმევთ, მინდა რომ ეს ჩამონათვალი, რაც 2008 წლის ომის დროს ქვეყანას გადაურჩა და შემდეგ ეს ხალხი დაიჭირეს დაკავებული ხარ სამშობლოს ხალატის ბრალდებით, თუმცა რუსების აგენტის დაბრალების ერთი წუთი, მე მინდა რომ ეს ყველაფერი წავიკითხო, უნდა იცოდეს თავდაცვის სამინისტრო, მე სამწუხარო ყველაფერი კარგად იცის, მაგრამ ყველაფერს აიგნორებს, იმით რომ არ აღმოჩნდნენ კაპანაძის ვიღაც ახლობლები, ნათესავები, აი ესე განუცხადეს, ვთქვათ სამხედრო პოლიციაში არ აკავს ვინმე კაპანაძესთან კაცი რომ მიუგზავნო. აი ეს ამას ყველა დაადასტურებს ესეთი თემა. ამას მე მარტო არ ვიძახი, გამოყავით ოპერატორი, მე მიგითით ერთ პირებს და იქნება ამაზე ინტერვიუები და არგუმენტირებული ლოგიკა. რაც შეეხება დანარჩენს. აი ეს აპირონება, რომელმაც სენაკის ბაზიდან გაიტანა შემდეგი სახის შეერაღება 2008 წლის ომის დროს, როდესაც ქვეყანას უჭირდა და როდესაც თავის თავზე ინიციატივას ვერავინ ვერ იღებდა. თავდაცვის სამინისტროში სმენაზე დაგნენ ისე მოусმინონ აი ამას. 17 ერთეული ბეტერ 70. 1 ერთეული ტეს 72. 2 ერთეული კვადროციკლი, 3 ერთეული ლენდროვერი, 1 ერთეული ლენდროვერი, სამედიცინო 1 ერთეული კრაზის მანქანა, 1 ერთეული ურალის მანქანა, 1 ერთეული ლენდროველი ამბულანსი, 1 ერთეული მიცუბიში სამეთაურო, AK-74-ის 16 ერთეული ავტომატი, AK-74-ის 26 ერთეული ავტომატი. ეს ძალიან შორს წამიყვანს. ეს ინფორმაცია. ეს ინფორმაცია ჯერერთი რომ მე სენაკის ბაზაზე მსახურობდი. მერე მეორე, ეს გააკეთა ბატონმა გაიოზ მოსეშვილმა და ის პირადი შემადგენლობა, ვინც ამ ეს 2008 წლის მდგომარეობით 10 მილიონი ლარის ქონება იყო, დღეს უფრო მეტი არის და ჩამოთვლი ზუსტად აი ამ პირად შემადგენლობას კაპიტანი ბრეგაძე მალხაზი, კაპიტანი ჩორაძე მამუკა, სერჟანტი დიდიძე გიორგი, შველიძე ამირანი, აქ ბევრია ძალიან. აი შეხედეთ, ძალიან გთხოვთ, ერთი წუთი. აი ეს არის, ერთი წუთი ძალიან გთხოვთ რა. აი ეს არის დოკუმენტი, რომელიც ეს არის, ერთი წუთი თუ შეიძლება, თუ შეიძლება. აბსოლუტურად სხვა თემის გასაგებია. როგორ მოგაგდებათ? აი ეს არის, ეს არის ის დოკუმენტი, ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც აი ამ ხალხს დღეს აფარეს სახაზე და ვეუბნებიან, რომ უცხებიდან უნდა წახვიდე. აბა რას მეკითხები, ვერ გავიგე. მომისმინე, რას გეკითხები და რას გეუბნები, ცით. მე მაგას გეუბნები. ეს აღნიშნული ადრესატი თქვენ პატივცემული, თქვენ გეშლებათ. მე არ ვარ თავდაცვის სამინისტროს
ამ თანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი რომ ეხლა ამაზე არგუმენტირებული არ ხართ, მაშინ რატო ხართ? მომისმინეთ თავდაცვის სამინისტროს და წარმომადგენელი მე რო ვიყო, მაშინ ჩემი რეგალია იქნებოდა თავდაცვის სამინისტროს შესამამისი, ნუ რაც ვიქნებოდა. მე ვარ დამცველი ხართ, ხო? რა თქმა უნდა, ამიტომ ეს ადრესი ეხლა თქვენ არ ვიცით მე ამას ატუცილოთ შეგნებულა თუ არა, რომ ეს საშუაში ეს თემა ეს რა თქმა უნდა თუ თქვენ ერთით მომისმინეთ, თუ თქვენ ფიქრობთ რომ სწორედ ამ ბრალდებების გამო გააკრიტიკეთ ბანანი დავით ნემსაძე თქვენ ამ ბრალდების გამო კონკრეტულად მაშინ რის გამო რომ სწორედ მაგ ერთი არგუმენტის მოკლედი რომ ეს ანუ ეს ეხლა რაზეც ბატონი საუბრობს ხვიჩა ლეკოიშვილი აი უკვე აქ თავარი პრობლემა რაშია იცით აი ბატონი ხვიჩა ლეკოიშვილი დიახ რომელმაც მიროა ტიპის თვითონ აი მომისმინეთ ეხლა მომისმინეთ ხო თქვენ რო საუბრობთ მეგისმენთ ეხლა თქვენც მომისმენთ როგორი სიტუაციაა როდესაც პატივცემული საუბრობ ძალიან კარგია რო საუბრობ უბრალოდ უნდა იყოს ზოგადად მე ვფიქრობ რომ აი ეს გულწრფელობა ეს თუნდაც ღირსება რომელიც პატივცემული საუბრობს ძალიან მისასალმებელია ჩემთვის ყოველთვის მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი როდესაც პატივცემული იყო დასაქმებული თავდაცვის სამინისტროში თუ ქონდა აი ეს თუ საჯაროდ აჟღერებდა მან ძანა რო ასევე სენაკის ბატონიში ვიყო თუ მაშინ რეაგირება მოახდინა ესენი მაინტერესებს რაც შეეხება ერთად დავამთავრე თუ შეიძლება ამაზე გამეცით პასუხი ოღონდ რაც შეეხება ეხლა ჩვენს მოღვაწეობას ჯერ კიდევ როდესაც აი წინა ხელისუფლების დროს როდესაც 2008 წელს დაუბრუნდეს და 2007-ში 2008 წელი 9 წელი და ასე შემდეგ მაშინ ნუ ეხლა ნუ თუ დაინტერესდებით ჩემით თქვენი კოლეგები გეტყვიან რომ ვიდექით აი 10 კაცი 10 სტუდენტი ვიდექით ხოლმე ტრაფარეთით ხელში და ვითხოვდით რომ ვეტერანების ჯარისკაცების ბავშვებს ანუ ახალგაზრდებს უფასოდ ესწავლათ ესეთი რაღაც ვიდექით ხოლმე და არავინ სოლიდარული არავინ არ აბსოლუტურად არავინ იყო მხოლოდ 10 კაცი ვიდექითაც 10 კაცით აი ესე შეგროვილი შეგუწწებული როდესაც არაერთხელ გამოყარეს თავდაცვის სამინისტრო ჯერ კიდე წინა ხელისუფლებამ არაერთხელ გამოყარა და არაერთხელ რა ქვია ჩვენზე ბევრი რამე გადავიტანეთ რომელიც საზოგადოების ცნობილი ამაზე ახლა სიღრმისეულად არ შევარ განხილვაში ამიტომ თქვენი არგუმენტაცია რომ სადიყავთ სწორედ ეს არის რომ ჩვენ მაშინ სწავლობდი კიდევაც მუშაობდი კიდევაც მაგრამ არ მერიდებოდა რომ ხმამა ახლა მეტყვი რა საქმეა ეს? სამხედრო სავალდებულოს გავლისთვის თქვენ დრო არ გქონდა. არა, არა, დედის ერთევარ გენაცვალე და მე ხო წებოდი წამიყვანეთ მეთქი და არ წამიყვანეს და რა ვქნა ეს სახელმწიფოს ესეთია მოწმებულობა. არ წამიყვანა კითხები და კი ბატონო და გიპასუხობთ რომ ჩემი დიდი სურვილის მეუხედავად არც წამიყვანეს და არც 2008 წელს არც რა ქვია ერაგი კომისარიატში მიბრძანდით დაწერეთ განცხადება რომ გაეწვიეთ კომისარიატში მივედი და მაშინ ესეთი კურიოზული ამბავსაც გეტყვით მივედი უკვე რომ ველოდებოდი საბუთები რომ და შემდეგ ის ქალბატონის როდესაც მივედი ესეთ რამე მითხრა რომ ესა კობაიძეო მოდი აქო მეთქი რა და შენ დედის ერთა ხარო ერთი ორი კვირის მერე მეუბნებოდა კით მეთქი ამდენი ხარ ატوار გამიძახეთ წადი სახშიო შენო არ ეკუთვის ჯარში რომ სახურობდეო და ნუ ეხვეწნო არ გა ამ ეხა ეს არის გასაგებია დაავადებული თემას უკვე პირადად ამიტომ ეს ეხა პირადად საქმეა თორე ეხა ჩვენ თუ იმაზე ვდაობთ ხო რომ მე ვიყავი ჯაში თქვენი ყავი ჯაში თუ რამდენი სტაჟი გაქვთ ამსახურებელი ჩვენ ვეხებით თავდაცვის სამინისტროს ჩვენ ვეხებით რა თქმა უნდა თა თემა რა თქმა უნდა რომ თავდაცვის სამინისტროს ბატონი დავით ნემსაძის გაჟღერებული რა თქმა უნდა ერთი თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ ეხა მე ვფიქრობ რომ ეხა მე ბატონი იზორია რომელსაც ჯერ ეხლა ხანს დაახლოებით ეხლა ხანს მოუწია მას რომ ეხლა ხანს დაინიშნა და მე ვფიქრობ რომ პრობლემა თავდაცვის სამინისტროს რა თქმა უნდა არის როდესაც ქალბატონი ხიდაშელი ბრძანდებოდა და მე როგორც მაქვს ინფორმაცია ეს ბატონიც მაშინ იქნა დათხოვილი ხიდაშელის დროს მართლა ბევრი პრობლემა იყო მაგალითად გულისხმობ რა პრობლემა იყო როდესაც ჩემთან მოდიოდნენ აი ჯარისკაცები რომლებიც წვეამდელ ჯარისკაცებს ესე ვთქვა უწოდებენ მოდიოდნენ და იძახდნენ რომ ხელფას არ გვაძ ამ 70 ლარი რაც არის ის იმ თანხასაც კი არაძლევდა თავდაცვის სამინისტრო მაშინ რომელ წელს ეს 2000 ანუ ხიდაშელის პერიოდში 2005 ლარი იყო იქ რიგით ჯარისკაცზე გათვლილი სამგო ანუ ხიდაშელის პერიოდში ვიდახეთ ძალიან დიდი პრობლემა ქონდათ რომ აი მაგალითად გზის ფული არ ქონდათ და უამრავი პრობლემა ქონდათ რომ მოაგვარა იზორიამ ეს პრობლემები ყველა არა ერთი წუთით მე არ ვიძახე რომ მოაგვარა ეს პრობლემები ქონდათ და ეს პრობლემები იზორია იძახის რომ უნდა მოაგვარო როგორ თქვა ეხლა ჯერ მე იზორიაზე რომ შენ უკვე ცუდი ხარ იმიტომ რომ დავშვით რამდენი 2 თუ 3 თვეა დაინიშნა და იმიტომ რომ 2 3 თვეში ეს არ გააკეთე მე ვფიქრობ რომ შანსი ყოველას უნდა მიეცეს ვინც არ უნდა იყოს და ამ შანსის მე უნდა შევაფასო ხიდაშელი მიეცა მას ეს დაავთავრე ხიდაშელი თავიდან რომ მოვიდა მე მეგონა რომ ეს ადამიანი ბევრ რამეს გააკეთებდა იმიტომ რომ ძალიან ჰუმანური მიდგომებით მოვიდა სამწუხაროდ აღმოჩნდა ისე რომ რა ქვია სამსახურიდან მოხსნა ბევრი პრობლემები ვერ გადაჭრა რომელიც ჩვენ არაერთხელ მიმართეთ რომ დაისა მაგა
მაგალითად ცხეთაში და სხვადასხვა ტერიტორიულ ვაზეის ტერიტორიებზე შეესახლები და ჯარისკაცები, ვეტერანები და წოდებების მიხედვით რა ქვია, სახლები გადაეცა მათ. დღესაც ეს პრობლემები და ბატონო, ვიცი ეს პრობლემები. ირბახის ქუჩაზე ვინ იყო გამომძიებელი, ეს საინტერესოა როგორც უსა. კი ბატონო, მეც ვარ, მეც ვიყავ მაგ საქმეში და მეც ეხლაც მოაქ მოლოდინი, რომ ეს პრობლემები მოგვარდება. მაგრამ უნდა იყოს ეს აიქო პოლიტიკური საკითხია. აქედან გამომდინარე ეს არ არის პოლიტიკური საკითხი, ბატონო. აბა როგორი საკითხია? ეს სამართლის საკითხი. სამართლებრივი საკითხი, სამართლებრივი საკითხი არის. რასაც თქვენსა. როდესაც მინისტრის ბრძანებას აუქმებს ვიცეპოლკოვნიკი და ერთ ლარად იყიდება ვეტერანების საცხოვრებელი ადგილები, ეს არის სამართლის საკითხი და უნდა მიეცეს სამართლებრივი შეფასება. მიუხედავად იმისა, რომ მე არა ვარ სამართლის სპეციალისტი და მე თქვენს სფეროში ვერ ვიდავებ, ისე როგორც თქვენ ვერ განსაზღვრავთ სამხედრო საკითხებს და ვერ იდევებთ ჩვენთან. დანარჩენს რაც შეეხება, მე ვიტყვიერთ რაღაცას. თქვენ გვარად კობაიძე ბრძანდებით, მე ძალიან გთხოვთ დაინტერესდეთ თქვენ უფროსი ლეიტენანტი ლევან კობაიძის საქმით. თქვენ ხო უფლება დამცველი ხართ. მე პირდაპირ გეუბნებით ამას საჯაროდ. ეს არის უფროსი ლეიტენანტი, რომელიც 2008 წლის დროს სააკაშვილის რეჟიმმა ჯერ ციხეში რეპრესიით ჩააგდო, შემდეგ გამოვიდა, აი ესე უძახიან მოღალატე, ქვეყნის მტერი, ენის კურსებიდან გააგდეს და ზუსტად დანაშაულის პროვოცირებას უკეთებდნენ, როცა მას არ უშვებდნენ სასწავლო დაწესებულებაში ყველანაირი ბრძანების გარეშე. ეს არის ზუსტად უბედურება და ეს არის პრობლემა და თუ ამის გაჟღერება არის არარგუმენტირებული ლოგიკა, მე თვითონ შეაფასოს მაყურებელმა. ბატონო ალექსანდრე, სპეციალურად ვცდილობთ რომ რაღაც პროცირება არის არ არის არ არის აი ეხლა აქ არის განცხადებები მომხდებადი გეუბნები კოშმარული ტექსტები აქ და ამას უნდა შეფასება და ამას უნდა კარგია რომ მე מחარებს რომ მაქს კუთით მუშაობთ ძალიან კარგია და აქ მუშაობს იურისტი და ჯგუფიც ჩვენ ძალიან კარგია რომ მუშაობთ ადვოკატი გიორგი ლაბაძე ამას ყველაფერს მაგრამ ზოგადად თქვენი მიდგომა ჩემთვის არის მიუღებელი რა მაგალითად რომ ქალ ბატონს მაგალითად ფაქტი დადებით სახეზე ბატონო ესე საუბარი შეიძლება აბა როგორ შეიძლება იურისტი ბრძანდებით თქვენ ესე როგორ საუბარი მე რო არ გქონდეს ეს გადამოწმებული ხო ფაქტს და ისე მე ამას ესა თქვენი ლოგიკაა და თქვენი შეხედულებებია ჩემს სადაც არ სუბიექტური და სუბიექტური იქიდან გამომდინარე რომ მე მაქვს არგუმენტები ჩემი არგუმენტები არის ის რომ სადაც ის ადამიანებზე რომლებიც მე ინფორმაცია ინფორმაციას მაწვდიან და არ უნდა გქონდეთ იმის უფლება რომ პოლიტიკური მოწოდებები გააკეთოთ აი ეს პატივცემული და კიდე სხვა პიროვნებები არიან რომელიც კიდე ვინ დაასახელებს შეგნებულად დავასახელებს შეგნებულად ცდილობენ რომ ანუ დისკრედიტაცია მოახდინონ აგიზიანებული გაბრაზებულები არიან რომ თავდაც სამისო და ნინი გამოაძებს როგორ ეკადრება აი ესე გამოიხატება ეს მაგი გამოიხატება და მაგი განცხადებები და თორე ესო კარგია რომ ეხმარება ჩემს თუმცა ბატონმა დავითმა გააზრდა რომ ინფორმაცია ერი კარაპეტიანზე თუ გაქვთ ერი კარაპეტიანზე ინფორმაცია ბატონ ალექსანდრე ეს ინფორმაცია ნამდვილად არ მაქვს ეს მათი საქმეა და მე ნამდვილად არ გამიგია და ეს ყველა საქმეა ეს ქვეყნის საქმეა ეთანხმები თუ ჩათვლით მე სიამონები დაინტერესდები რა შემიძლება აბსოლუტურად ზათა რომ ნებისმიერ საკითხზე თუ შემიძლება დავეხმარები ნეპოტიზმზე რას გვეტყვით ბატონო ნეპოტიზმი ბატონო ჩემო ამაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია და ელაჩიკოვანის დისკმარი ბატონი რომ მიიყვანეს თავდაცვის სამინისტროში დაწინაურებული პოზიციაშია იქ აი ძალიან ბევრი არის ესეთები და შესაძლებელი ესეთი საკითხები იყოს და მაგდონ გეუბნებით რომ ეს ადამიანი ბატონო აუანეში ბატონო აი ეცოდეთ ეხლა საშუალება თქვენ გააკეთეთ ესეთი არ ჩუბი მოხდა ორი ჯარისკაცი არის ნაცემი შემოვიდა ეგეთი ინფორმაცია ვეუბნები თავდაცვის სამინისტროს გაასაჯაროს ეგ ინფორმაცია. ბატონი სერგო ჩაჩიბაია, რომელიც არის გენერალური შტაბის უფროსი მოგვარი თუ რაც არის, არ ვიცი, იქ იყო სამხედრო პოლიციის ჯგუფის უფროსი, ეს ინფორმაცია დაიმალა. დაკავებულები არ არიან, ესაა ბაგრამის სამხედრო საავიაციო ბაზა ეგრეთ წოდებული მისიაში. საინტერესოა, ძალიან საინტერესოა ეს ფაქტები, ვინ მიდის ავღანეთში, რა კომპეტენციით მიდის ეს ხალხი. აი ნეპოტიზმი უყავს ყველაფერს, ეს არის კორუფციის არაპირდაპირი სახე. და იმედია თქვენ მეამაშია. ვინ არის ნაცემი და რატომ საიდან? აბა რა გიბათ ახლა მე ვერ გავიგე. ეს თემებია ჩემი განსჯის და თავდაცვის სამინისტროს კრიტიკის მიზეზი. რა შეეხება ნეპოტიზმს? მეტი არაფერი არ არის. ისეთი პრობლემა, რომელიც მე ვფიქრობ, არა მარტო თავდაცვის სამინისტროს შეგადასაჭრელი პრობლემა. ყველგან გადასაჭრელი არის უცხება, რომელიც ქვეყნის უსაფრთხოებაზე აგებს პასუხს და პირველი სისუფთავე უნდა იყოს. შესაძლებელი მაგას ვიძახი, სწორედ იზოლირებული. დააც იქნება შეძლოს ამ ადამიანს. როგორ შეძლო უკვე გაყარა სამსახურიდან დამსახურებული ადამიანები? ბატონო, რატო გაყარა და რატო არ გაყარა? ეგ კიდე ცალკე საკითხია და აქედან გამომდინარე, შესაძლებელია. შესაძლებელია. ცოტა დრო მივცეთ თუ არა და აბსოლუტურად მერწმუნეთ, ეხლა თუ მე და თქვენ განსხვავებული აზრი გვაქვს ამ საკითხზე, მერწმუნეთ რომ მეცა მას დრო სამთო ტაქტიკის ჩვენ ვართ ფაგორიანი. ბატონო ალექსანდრე, რამდენი ხანი შეიძლება მივცეთ დრო თავდაცვის ამ პრობლემების გასაგვარებლად? მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის სამინისტრო არის უნიშნულოვანი რგოლი ჩვენი სახელმწიფო
ინსტიტუციური განვითარებისთვის და თუ არ ექნება შესაბამისი დრო მის რეალურად გაერკვეს სიღრმისეულად ანალიზი გააკეთოს, მე ვფიქრობ ამას სამი თვე არ ეყოფა, დაახლოებით ნუ რაღაც ნახევარი წელი მინიმუმ გინდა რაღაც შეისწავლო ანალიზი გააკეთო. დაანგრიო შეერაღებული ძალები. დაანგრიო და თუ დაანგრიო გაუშვოს ავიაციის სპეციალისტები, დააკონსერვოს სამხედრო ავიაცია, ავიაცია რომელმაც აფხაზეთის ცხინვალი ზომში თავისი შედეგი მოიტანა, ყველაზე შორი ხელკეთი რომელიც არის Su-25-ები დღეს საქართველოს არმიაში რო აღარ ყავდეს, ეს არის მისი შენებული არმია. ხო და აქედან გამომდინარე, რომელიც თქვენ ეს არგუმენტები გაქვთ, ეგ თქვენ რა თქმა უნდა შესაძლებელია თუ ლეგიტიმური კითხვა გქონდეთ, მაგრამ რა შეეხება მე რომ მაგაზე პასუხი გაგცეთ, მე მაგაზე ვერ ვიტყვი. ჩემი პოზიცია ყოველ შემთხვევაში ახლა ამ ეტაპზე ესეთია, რომ ბატონ იზორიას უნდა მიეცეს შანსი, რომ დაამტკიცოს, რომ რეალურად ის არის მართლაც და თავდაცვის მინისტრი, რომელიც არ გავს მის წინამორბედებს. რაღაცით განსხვავდება. ყოველ შემთხვევაში ჩემი პოზიცია თუ დაამტკიცებს, აქ ვარ ჩვენც, აბსოლუტურად კრიტიკულები ვართ, მაგრამ ხაზგასმით ჩასაფრებულ პოზიციაზე ნამდვილად არა ვარ და არ ვიქნები. შეიძლება ჩემი კოლეგა ზუსტად ამ პოზიციაზეა, მე ვარ კრიტიკული ვიქნები, ოღონდ აუცილებელი არგუმენტიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა ჩასაფრებულ პოზიციაზე ვიყო და დაუშვათ იზორიას გასტუკი არ ეკითხო სწორედ და თქვა რომ აი გასტუკი რო არ უკეთია, სულ და იმიტომ არის ცუდი ადამიანი. ეს არის ჩემი პოზიცია. ბატონო ალექსანდრე, ასე უქნია შიშველი უულია, მისი პირადი ჩვენ არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს ზუსტად ეს პირობები. ბატონო, ჩასაფრებულ პოზიციაში ხართ? როგორ შეიძლება იყოს ჩასაფრებულ პოზიციაში, როცა ჩვენი ქვეყანა მიწოდეს ერთია და როგორც არის რეალობა. ჩვენ ვართ თაგორიანი ქვეყანა, რომლის რელიეფის 70% არის თაგორიანი რა. როდესაც სამთო ტაქტიკის სპეციალისტ ბატონ ლომოურს აგდებს სამსახურიდან 12 წიგნის ავტორს, როდესაც ელგუჯა ურუშაძეს, ბირთული ფიზიკისა და ქიმიის სპეციალისტ და ბირთული იარაღის სპეციალისტ, რამოდენიმე წიგნის ავტორს აგდებს სამსახურიდან და პრეტენზიები გაქვს იმაზე, რომ კომპეტენტური იყოს შეერაღებული ძალები, მოქნილი, განათლებული, ამაღლებული ინტელექტით, აპატიეთ, მაგრამ მე ყველაზე მცირე ამისი არ მჯერა. დანარჩენს რაც შეეხება ვიტყვი. ყველაფრის მსოდნი ადამიანი ვერ დაიბადები. შეერაღებულ ძალებში არის ბევრი მიმართულებები, რა თქმა უნდა, ჩვენ და ჩემი ორგანიზაცია იკრიბავს, აერთიანებს ამ სამხედრო საზოგადოებას ინტელექტის მიმართულებით. ჩვენ ვცდილობთ მოახდინოთ შეერაღებულ ძალებში სამხედრო მოსამსახურეების სამართლებრივი ინტელექტის დონის ამაღლება. გვაქვს დაგეგმილი პროექტები წიგნის სახით, მიწერ-მოწერა გვქონდა გერმანიის ბუნდესვერთან, თავდაცვის სამინისტროს, ჩვენ შევხვდით მათ ატაშეს, ჩვენ გვინდა გავიზიაროთ გერმანული გამოცდილება. აი ესეთი სამართლებრივი ნაბიჯები, რაც შეიძლება შეთავაზებული იქნეს შემდეგ პარლამენტისთვის, დიახ, ჩვენ გვაქვს. დანარჩენს რაც შეეხება, მე ბატონთან არანაირი სურვილი არ ამაქვს ვიკამათო, მაგრამ ვერ დავეთანხმები იმაში, რომ მიწოდებს სუბიექტურს. ძალიან ობიექტურია ეს თემები. ადამიანი, რომელიც დღეს არის გენერალური შტაბის უფროსი, ვლადიმერ ჩაჩიბაია, ეს პიროვნება დაკავებული იყო პირადი ბინის, პირადი მიწების გადაფორმებით კოჯორ ტაბახმელაში, მაშინ როდესაც ქვეყანაში საომარი სიტუაცია არ იყო დასრულებული. და ეს ყველაზე მცირე არ არის. ზუსტად ეს ჩვენ გვტკივა. ბატონი ჩაჩიბაია შეიძლება ცუდი პიროვნება არ არის. მე პირადად მოუხდი ბოდიში ჩემი განცხადებებიდან, თუ ის ადგება და შეარაღებული ძალების დანგრევაზე ხელს არ მოაწერს. ამას ვამბობ და ბოდიშის მოხდა მე კიდე დიდი ვაშკაცობადაც მიმაჩნია. დანარჩენს რა შეეხება? საერთოდ გამიგეთ უბრალოდ არ შეიძლება რა თქვენ არ გინახიათ ჯარისკაცი ერთი წუთი დავამთავრე მესმის თქვენი ბატონო არა ერთი წუთი ერთი წუთი ძალიან შტაბის ხელმძღვანელია ხო ამ ადამიანს აბარია ფაქტიურად ჩვენი ქვეყნის ბედი და უსაფრთხოება რომელიც იძახით რომ მიწაიყიდა სწორედ მაგაზე საუბრობ ეს არის უღირსი განცხადება სხვა უღირსი არის ის რომ შესაძლოა სამხედრო მოსამსახურე ხარ და იმისთვის იცის საუბარი მოგზანით და განცხადებები დამდენი სამ თუ ერთი მაინც არგუმენტი მან იყიდა კი ბატონო, მაშინ აბსოლუტურად ასე. მე ახლა სამაგ, უბრალოდ არის თავში შევიკავე ამის გადმოცემის. არა, ძალიან სასიამოვნო იქნება, რომ იმიტომ გავიგოთ, იმიტომ ეს ვერასაც. რეესტრიდან ამოწერენ დოკუმენტები ახლა საუბრობთ, ეს არის ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი და მე გეუბნები. როგორ შეიძლება ეს იყოს მისაღები, თუ თქვენ გაგაჩნიათ სახელმწიფოებრივი არის? კი ბატონო, ქვეყნის დამაგრეველი განცხადება, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ გადაცემას უყურებენ ჩვენი ტრებიც გულისხმობ სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურები. რასაც თქვენ ძანებთ, ეს ჩვენს უღირსობაზე აისახება. ჩვენს ზოგადად ფსიქოლოგიურ მენტალიტეტზე აისახება, ანუ რა გამოდის, რომ ჩვენ ისეთი პიროვნებები გაყრილი ხალხი, ამდენი ხალხი, გაყრილი ხალხი ჩვენ ღირსებაზე აისახება. ისეთი პიროვნებები გქონს? მე რა თქმა უნდა მაგაზე არ შევდივარ ამ ხალხის გარეშე. ერთი გაყრილი ისე შემოვა თბილისში, რომ აი მე მართლა გვექნება სამყაროში, მაგრამ თქვენ რომ საუბრობთ ესეთ ადამიანს, ესეთ ცილისწამულს. თქვენ არის ჩვენ რა ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაზეც ყოველთვის ბატონი დავითი საუბრობს. რა თქმა უნდა მარტივად ხერხობ ზანემთ რომ გადაიფორმა საჯარო რეჟიმი და მართლა ქონება. მარტივად შეიძლება
შეიძლება ნახვას საჯავრეში სა მონაცემებს მიხედვით ამგვილად აქვს თუ არა და თხოვნა მექნება რომ ნუ გააჟღერებთ ესეთი ფორმატი რაც არ უნდა პიროვნული დაპირისპირება ხო ჩემო რაც ყველაფერი გაჟღერებული იქნა არის გადამოწმებული და დღეს თქვენ აგერ სახეზე გიდებთ და ესე რომ აპარაზის ეს ეხა განსხვა მესმის მე ჩემთან აცმოდია მეკითხე თელმა შეერაღებულმა ძალებმა იცოდა რა რისკი კავდებოდა ჩაჩიბაია შუა საომარი მოვლენების არა მე პრობლემა ეხა თქვენ და რუსების აგენტობას რაც შეიძლება იარლიყის მოკორება იციან კი კი ბატონო თუცა აქტიურებს ისეთებს რაც მათ პრობლემა რა შე პრობლემის დამალოკერ ჩვენ მაგიტომ რომ პირიქით პრობლემა გამოვიტანოთ საერთოდ ჩვენი ფუნქცია უფლებამოსილებების ეს არის ნებისმიერ სფეროში აქედან გამომდინარე ბატონიც ამაზე საუბრობს მეც მაგაზე ვსაუბრობ უბრალოდ ამ შემთხვევაში განსხვავებული პოზიციები გვაქვს რომელიც ჩემთვის მიუღებელია ან პირიქით მისთვის მიუღებელია ჩემთვის არა ასე შემდეგ მაგაზე არ შე უბრალოდ ჩემთვის ყოლად მიუღებელია როდესაც გენშტაბის ხელმძღვანელზე პიროვნება იძახის რომ მან ომის დროს გენშტაბის ხელმძღვანელმა. შეიძლება მე ეს ფაქტია. აი უყურეთ, აი უყურეთ ჩვენ, აი ფაქტზე ჩვენ რომ საუბრობთ, კარგია რომ ფაქტი იყოს, აი რომ თქო ბზარ. ფურცელი არ წიწდება სიცერონმა, ჯერ კიდევ ეს თქვა თქვენ იურისტი ხართ და კარგად მოგეხსენებთ. ფურცელი არ წიწდება. ეს 21 საუკუნეში ფურცელი წიწდება და თუ მოვინდობთ ყველაფერი წიწდება. ძალიან სამწუხაროა. აქედან გამომდინარე, მოდი ესე შეხედოთ ამ საკითხს. მე ვფიქრობ რომ თქვენი დაინტერესება არ ვიცი, რაღაც შეშაზე